თბილისის ქუჩებსა თუ მიწისქვეშა გადასასვლელებში დღეს ხშირად შეხვდებით ადამიანებს, რომლებიც სხვადასხვა ინსტრუმენტზე უკრავენ და მღერიან. ალბათ ბევრი ჩვენთაგანი ხშირად გამხდარა მაყურებელი უპარტერო სცენისა, რომლის შემოქმედებით ისეთივე მაღალი პროფესიონალიზმით გამოირჩევიან, როგორც იღბლიანი საკონცერტო დარბაზების მუდმივი მასპინძლები. ჯგუფი იბერია ერთ-ერთი მათგანია, ვინც ნაცრისფერ ყოფას ბევრ ჩვენთაგანს უხალისებს. კვირიაკემ ერთი დღე მათთან ერთად გაატარა და გვინდა, რომ ჩვენს მაყურებელსაც გავაცნოთ ისინი. ფიქრობთ, რომ ბევრ თქვენგანს ალბათ უკვე შეგინიშნავთ და არც დაგვიწყებიათ ამ ბიჭების ხალისიანი მზერა და სიმღერა. მოკლედ ეს არის ჩვენი სცენა, სადაც ჩვენ მოვდივართ ხოლმე ჯგუფი იბერიის წევრები, ვჯდებით, ასე ვთქვათ, ეს არის ჩვენი დიდი ფილარმონია და ეხლა გვაკეთა მთავარი ატრიბუტი, რომელიც გაჩუქა ჩვენმა მეგობარმა ბატონმა მახომ და ეხლა გაჩვენეთ ჩვენს მთავარ ატრიბუტს. ეს არის ჩვენი მთავარი ატრიბუტი, სადაც ესე ვთქვათ, ხალხი გვიყრის ხურდებს და შემდეგ ამ ხურდებს ჩვენ ვიყენებთ და ამ ფულს ხან ფორმების შესაკეთად, ხან სიმების გამოსაცვლად, ხან კიდევ სიმღერის ჩასაწერად და მოკლედ დავიწყოთ. ერთმანეთს ერთი წლის წინ შეხვდნენ, ქართული სიმღერის სიყვარულით გაერთიანდნენ და ჯგუფი იბერიაც დაიბადა. ჯგუფი იბერია ჩამოყალიბდა ზუსტად ერთი წლის წინ, იუბილე ჰქონდა 25 ივნის, სახელი იბერია, საქართველოსთან ასოცირდება, ქართული სახელია. ასე ვთქვათ, მოგვეწონა ყველას, მე ბიჭებთან რო ვთქვით ეს სახელი და ყველამ ერთად ეს თქვა, დაუბეჭდეთ, რომ ჯგუფს უნერქოს იბერია. ერთი წელი ართულ გზას მიუყვებიან, მაგრამ მაინც ემღერებათ და მღერიან. ღირიან გულიანად ქართველისთვის ჩვეული შემართებითა და სიყვარულით. ეს არის ჩემი სამყარო და ამის გარეშე არ შემელია, ანუ უნდა ვიყო და სადაც უნდა ვიყო იქ ვარ, ანუ ამის მომისოთ არ შემელია ცხოვრება. ნამდვილად შრომის მოყვარე დაუზარელი ბიჭები, საქმის პროფესიონალები არიან. და აი ამ პირობებში ქნიან მუსიკას, ქნიან სიმღერებს, ამწვალები და აი მართლა დასაფასებელია თითოეული მათგანის შრომა. აი ესე მოკლე ხანში მათ ერთ წლის განმავლობაში შეძლეს პირველი სოლო კონცერტის გამართვა საქართველოში, მანამდე თურქეთში სოლო კონცერტის და ეს არის მათი დიდი პროფესიონალიზმის დამსახურება. ამ ერთი წლის განმავლობაში მე ვფიქრობ, რომ საკმაოდ ნაყოფიერად ვიშრომეთ, გავაკეთეთ ის, რაც შეიძლებოდა, რომ გაგვეკეთებინა მაქსიმუმი. ამის შედეგი გამოვიღეთ კიდეც და 25-ში, ანუ 25 ივნისს გავაკეთეთ სოლო კონცერტი. ავირჩიეთ აი ამისთვის ადგილი მარტვილი, სადაც ადრე გალა კონცერტი ჩავატარეთ და ძალიან კარგი შედეგი მოყვა, ანუ ძალიან დიდი გავიმსახურეთ. გამომდინარე აქედან მარტვილელი ხალხის გულიც მოვიგეთ. თუმცა არა მხოლოდ მარტვილელების. ერთი წლის განმავლობაში მათ ძალიან ბევრი ადამიანის სიყვარული უკვე დაიმსახურეს. ამიტომაც ჩერდებიან, უსმენენ, ტაშით პასუხობენ და არც შესაწირი ავიწყდებათ. ხალხის სიყვარულს ვიმსახურებთ, მოგწონს ის, თუმცა ცოტა მაინც რთულია ესეთი დატვირთული ცხოვრება, რეჟიმი, ჯერ სამსახურში, მერე პაზემკაში და მაგრამ ღმერთის წყალობით იმედი მაქვს, რომ ყველაფერი კარგად იქნება. ეს მიწისქვეშა გადასასვლელები ჩვენთვის არის ერთგვარი, ასე ვთქვათ, სარეპეტიციო ადგილი, სადაც ვიკრიბებით მთელი ჯგუფი, გამოგვაქვს ის ნამუშევარი და ნაშრომი, რასაც ხალხისგან მალულად ვაკეთებთ, ჩვენთვის ვაკეთებთ და შემდეგ რო ხვდებით, რომ ხალხს ეს ყველაფერი მოწონს, ჩერდება, ტაშ გვიკრავენ, გვისმენენ, გენაცვალეთ ბიჭებო, კარგები ხართ, აიმე თქვენერი ქართველები, ამრავალო საქართველოს, ჩვენთვის ძალიან დიდი სტიმულია და ჩვენ ძალიან გვიხარია ეს ყველაფერი. უხარიათ მათ მუდმივ მსმენელებსაც. შეიძლება მუსიკაში ნაკლებად კომპეტენტურებს, მაგრამ ყველაზე ერთგულ გულშემატკივრებს. ძალიან კაი ბიჭები არიან. მუდამ გულხარია ამითი დანახვა. აი დიდ მომავალს უსურვებ, დიდ სცენას უსურვებ. მერდა უბრალოს ასეთი ქართული ვაჟკაცები, მერდა უბრალოს არის ძალა ტკბილი ხალხი. ნელ-ნელა მიდიან ლამაზად, პატარა-პატარა ნაბიჯებით, მაგრამ ძალიან ლამაზად და გამოზომილად მიდიან და უსურებ ძალიან დიდ წარმატებას და დიდ სცენას. მართლა მაგ არის ამათი ადგილი. დიდი სცენის მოლოდინში ჯერ სარეპეტიციო დარბაზიც კი არ აქვთ. მათ ხშირად ღია ცისქვეშ სხვადასხვა სკვერებში უწევთ რეპეტიციის გავლა. რა თქმა უნდა, თუ ამინდიც მათთვის გამოიდარებს. ჩვენ ჯგუფს აქვს პრობლემა ის, რომ ჩვენ არ გვყავს პროდიუსერი და აი ამ საისე შრომა გვიწევს პროდიუსერის გარეშე,
ჩვენ არ გვაქვს სარეპეტიციო რის შედეგადაც გვიწევს სოფელ დიღომში სიარული ხან როდესაც წყნარი ამიდია როდესაც მზიანი ამიდია გვიწევს სკვერებში დაждდომა წყნარ ამიჩი ხან ბუნებაში და იქ რეპეტიცია იმიტომ ოჯახში ხანდახან არ გვაქვს ისეთ სიტუაცია რომ სულ ხშირად ვიყოთ და ვირეპეტიციოთ ძალიან გჭირდება სარეპეტიციო ძალიან გვინდა ისეთი ადამიანი გამოგვიჩნდეს ვინც დაგვაფინანსებს მიუხედავად პრობლემებისა ჯგუფს სამომავლოდ დიდი გეგმები აქვს. უნდათ რომ ქართული ფოლკლორი საზღვრებს მიღმა ღირსეულად წარმოაჩინონ. ვაპირებ საბერძნეთში წასვლას მოწვევა ციური ცენტრიდან. რაც შეეხება ჩვენს საზაფხულო ტურნეს ვაპირებთ რომ ვიდრე საბერძნეთში გავგზავრებით რამდენიმე ქალაქშიც ჩავატაროთ კონცერტი. იმეც ვიტოვებთ რომ ხვთვის შეწევნით გამოჩნდებიან ისეთი ადამიანები ვინც მათ ნიჭიერებას სათანადოდ შეაფასებს და ჯგუფი იბერია ძალიან მალე დიდ სცენაზე ღირსეულად წარსდგება მაყურებლის წინაშე და არასოდეს დააბიწყდება თქსა რომელმაც ნამდვილ სცენამდე მიწისქვეშა გადასასვლელზე გაიარა იმედი მაქვს ჩვენი ჯგუფი მიაღწევს წარმატებას რაც ჩაფიქრებული ვაქ ბიჭებს და მარტო ის არა რომ რაღაც წარმატებას მიაღწიოთ გვინდა რომ ჩვენი წვლილი შევიტანოთ ქართულ ფოლკლორში რა მარტო ის არ არის რომ აი მე პოპულარული გავხდი და რაღაც და აქ დავთავრდეს რა ეს არ არის გვინდა რომ ჩვენი სიტყვაც თქვა რაღაცა გზა და კვალი დავტოვოთ ამ ცხოვრებაზე ჩვენ რო ვარცხნილობთ